Uygun gidiyor. Քանաշ յարի թույտոն ძალიან დიდი პრობლემა քանաշ მომიყვანა რომ քանաշ არ იყოს დიქტატურა და განთავისუფლდეთ ამ დიქტატურიდან ქანა ხალხი არ ფიქრობს ხელისუფლება საერთოდ ტერიტორიები დაკარგული და მინდა რომ მომავალმა ხელისუფლება იზრუნოს შედარებით ძალიან რომ დაიბრუნოს დაკარგული ტერიტორიები Biz daha çok sakatladık. Üflevedi, çöğünü üflevedi. Ömeli ciğirli var. Ama sonra protest edin. Veli Trump, halk meyeces, akavisi üflevedi, daha çok seçmeler var. Halk yıkos, normal olup, kılıç, normal olup, çıkarabiz bir ömeli. Emos Veli. ჯოხი? ამაზე დროშები ეკეთა, მაგრამ მოხსნილია რა და აი აქ ზაურს გადაკეტილი და რაღაც უხდება ესე. დროშები ვინ მოხსნა? დროშები არ ვიცი რა, ეტყობა შემოექცა რა. მათ მიმართა. დროშა დაუკარგა. გუნჩა ყველიეთ საფლავში აღკენის უფლებას. Ახახი ნიშნება მოსულა. მას გეუბნები არ ვიდარები, ჩემი თანა.
Ben de şu an çıkamıyorum. Şey adamı sana mı maksiyon?